მე კი სიამოვნებით წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის სტუმრებს, თქვენ მათ დღეს პირდაპირ ეთერში შეხვდებით. ეს იგი ბავშვობის ოცნებები, ყველაფერი ამიხდა ერთად რა. კობა ხაბას ბლოკავენ შეგნებულად უკანასკნელი 4 წელია. შენ ოღონდ რა თეთრი სახე ქონდა პროსტატი, მე სპეციალურად დავებდი. ხაბაზმა გადაცემაში ვერ ვეღირსე მაგის სტუმრობას და პაემანზე დამპატიჟა ყავაზე. არ მინდა, მე არა ვარ, არავის მხარ დავიჭერი. გვარდი გაპუტე, მაგრამ ეს ორქიდეაა და ძალიან ლამაზია. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასად. მშვიდობისა TBC სტუდიო და პრაიმ ტაიმი წარმოგიდგენთ პოლიტიკურ თოქ-შოუს მთავარი თემებითა და მთავარი პოლიტიკური სტუმრებით. და მე რეკლამაზე გავდივარ, რეკლამის წინ კი კვლავ ერთი შეფასება ექსპერტის გია ხუხაშვილის ვუსამძიმრებ ახალ სახეებს, პენსიისკენ მათ გადადგეს ნაბიჯი, დამთავრდა მათი კარიერა დღევანდელი ნაბიჯით. რამდენიმე წუთში ჩვენ სწორედ აი ამ ექსპერტებზე შეფასებებს მოვისმენთ ჩვენი დღევანდელი რესპონდენტების და სავარაუდოდ მომავალი მინისტრებით. არ გადართოთ სულ რამდენიმე წუთში ეთერში. სარეკლამო პაუზა არის დიდი და მოწევა ან რაღაც თუ გნებავთ შეგიძლიათ. არა. ნიკა გვარამიას ვინმე მოაწევინეთ და დაიმახსოვრებს სამომავლო. ნიკა როგორ ახარ? გამარჯობთ, ნიკა, სულ ერთი წუთით შეიძლება. ნიკა, რატომ არ მიჭირე პრაიმ ტაიმში ერთხელაც მაინც ცოტა ნაწყენი ვარ ძალიან სერიოზულად რა. იმიტომ? მე ერთხელაც მაინც პრაიმ ტაიმში რომ მომიჭირე. რამდენჯერაც დაგირეკე, იმდენჯერ არ მოხვედი და. აი მე მოვიფიქრებ თვითონ როგორ უნდა მოხდეს პრაიმ ტაიმში. არაფერი აი. მერე ნახავ. აი შენაირები ბევრი მინახავს ულტიმატუმი. მოსულები და მერე წასულები. ცუდად. პირველი ჩავიარე. ძალიან მაგარი იყო რა. წამოეგო. პირველივეზე წამოეგო უკვე. წამოეგო. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. ჩვენ შემდეგ გადაცემაში შევეცდებით სხვა მინისტრებსაც შეგახვედროთ. ნახვამდის. რა მომაძახი და რა? რა შენ იმ რესპუბლიკელებთან ხო არ გადახვედი? ეხა იმეება მითხეს რატო სიტყვა არ მოგვეცი? რა მომაძახი რომ წასული ბევრი მინახავსო აქედან. ხო ძალიან ბევრი მინახავს წასული რა, როგორ ნახავს აქედან? მე აქედან ფეხს არ მოვიცვლი სანამ პირდაპირ ეთერში არ გამიშვებთ. ბატონო? პირდაპირ ეთერში გამიშვებთ. ინგა, შენ საიდან ჩამოფრინდი ეხა მარსიდან და პირდაპირ ეთერში როგორ უნდა გაგიშვა? ინგა, რაღაც აი პარტიაში მაგალითად მეუბნებია რომ ინგას ჩვენ გვინდა გაშვებობდა ვიზუალის და გარეგნობის გამო. რა წესია მითხრა? ვინ გითხრა? მე არ გეტყვი ხომ იცი ახლა ვინ მითხრა? რა სისულელეს მეუბნები ეხა არ გადამრიო რა ვიზუალის რა ქმრად კი არ მინდა. აა ჩამოგითვლი აჭარიდან ახლა მე სხვა რაღაცა მეტი. ჯემალინაშვილი ერთხელაც ყოლია პრაიმ ტაიმში ან არ მოდის ჯემალინაშვილი. თამაზ დიასამიძე არ მოდის? არ გინდა ეხა რომ აჭარლებს. ელგუჯა მაკარაძე ხო? რას მეუნები? ბათუმში დასასვენებლად კი დადიხარ კარგად. და დასასვენებლად დავდივარ, შენ სახლში კი არ მოვდივარ. რა პრეტენზიები? არა მე აქედან წამსვლელი არ ვარ, სანამ პირდაპირ ეთერი არ. წამო სახლში წაგიყვან, ყავაზე დაგპატიჟე. კაი, ვინა ეს კაცი? ეს კაცი არის და მომაცილეთ. რა მოგაცილე? ერთი წუთი გაანებეთ. ერთი წუთი რა შეიძლება ბიჭო. შენ ხო არ გადი? აბა რა არის რა წესია? რა თავს იკლა ვერ გავიგე. მოვიკლავ თავს და შენ კისერზე იყოს ჩემი ცოდვა. გაწიე გისა. გაწიე მეთქი. კაი ჩემი პირდაპირ ეთერი თუ არ გინდა. ჩემთან უნდა მოიკლა. არის ერთი კაცი ვინც გამოვიდეს, გამოვა ეთერში ახლა პირდაპირ. ვინ გამოვა არა ხარ. გამოვა ერთი კაცი, გამოვა ერთი კაცი. ახლა ეგი არა. გამოვა ერთი კაცი. ეგ გამოუღე ლევან ვარშალომიძეს თუ ძალიან გინდა. არავის არ ამოუღებ. ხო აი ეგ. გამოვა ერთი კაცი ან იმას გაუშვებ ან მე გეუბნები. ეხლა ვერავის ვერ გაგიშვებთ პირდაპირ ეთერში, ეგენი დადგი იმაში ეხლა რა, რას აკეთებ ვაფშე რა? რას არ ვაკეთებ. რას აკეთებ? რამდენჯერ მომიწვევი ხარ და უარი. ხო, მოგიწვევი ვარ ადრე როცა იმედზე იყავი. არა, სათამაშო, მე აქედან წამსვლელი არ ვარ გეუბნები. ო, დარჩი, მე მივდი. აი, გაუშვებ იმას პირდაპირ ეთერში. აი, როგორ უნდა მოკლა დეპუტატი. ხუთიან ნომერს მაწერენ, ეხლა რა უნდა? სუფთა რიგითობით დაემთხვა რომ მეხუთე.